მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ პომბო, დღეს მე ვიღებ მოკლედ Minecraft-ს ვიღებ და ესეც ეს ნუ ბიღორი მოვყავი, ჯომპორ, კაი არა. მოკლედ ესეთ იმას ვიღებ. ანუ როლპლეისავითაა, როგორც გინდა დაუძახეთ და მოკლედ მეგობრებო, ესაა ჩემი ის, გადმოვედი აქეთ სოფელია როგორც ხედავთ. აქეთ აი ეს სახლია ბონდოს სახლი და აქეთ არ ვიცი ვისი სახლია. აქეთ ვიცნობ რომ ბონდო ქვია ვიღაცას თუ არ ვიცი რა ქვია ზუსტად ბონდო გაიძახიან და ესეც ახლები არიან თუ არა ეგ არ ვიცი, მაგრამ მე ვარ ახალი, ეგ ვიცი. ხო და ბონდო არის და მერე მივალ და გავიცნობ ვინაა შემდეგ ვიდეოში. ამიტომაც მოკლედ ესაა ჩემი სახლი, ვიყიდე. აქ ესენი მე დავდგი, იმიტომ რომ არ იდო თვითონ. ხო და კაი არა ეს მოკლედ ესენიც მე დავდგი ყველაფერი ეგ ზევითა ისაა. ხო და ესეც ესეთი კაი სახლია და აქეთ პადვალია თუ სარდაფი. აა კაი ეს რა არის? ვახ, ეს რა მეგობრებო, დაალაიქეთ ვიდეო, გამოიწერეთ და გაკრიკეთ ლაიკი. ეს ვიდეო 10 ლაიქზე აიყვანეთ და ჩავალ მეგობრებო აქ. ვახ, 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 ვახ. მანამდე კაი ახლა ეგრე ხო არ ჩავალ. მოიცა ვინაა აბა? მოდი ჩავიდეთ მეგობრებო, ვიცი რომ დაალაიქეთ. აბა დაალაიქეთ მეგობრებო, 5 წამში და ჩავალ. 1 2 3 4 5 ჩავდივარ. რა მაგარი, ესენი ყოფილა. კაი, ამეებს მერე მე დავასრულებ. ზია. კაი, არაფერი არაა, მოკლედ და ავალ ბონდოსთან წავალ და გავიცნობ, აბა მაინტერესებს ვინ არის ბონდო. ნუბი ბონდო, კაი. აუ ეს აივანი. ბონდო ვინაა? კაი. ეს სახლი იყო თუ ეს არა, ეს სახლი. რა ლამაზი, აქეთ ვილიჯია, ძალიან სოფელი. <gasps> სკელეტონი არა შენ უფრო გამეშვი. ეს ვისი სახლია? ძალიან რა ლამაზი სახლები აქვთ მეგობრებო ამ ნუბებს. ეს ძალიან მაგ. ეს რა არის? ძმა სახლს რა ჭირს ცაშია. ეს ვიღაც პროა ბონდო. უკაცრავად, მას ბლოკი მჭირდება, ბლოკი მოკლედ. მოკლოდი, მოკლედ. აი ეს ხალია. ე ფენცები რატო აღია? ფენცები ღია. ეს რა ფერმა აქვს? ჩემზე 500 ჯერ. კარი ღია. აა მას და ჩესტში რა თქმა უნდა არაფერი არ იდება. კაი მაინც. უკაცრავად აქ არის ვინმე? ბონდო, აქ არის ბონდო. მგონი არავინ არაა მეგობრებო. აა ხო არ მოვპარო რაღაც კაი არა არა. მოვპარავ თორე რაღაც პრო არისო და მომკლავს ეს ნუბი. კაი აქ არაა სახლში და შემდეგ ვიდეოში ეპიზოდები არა ამ ვიდეოა და ოხ ჩემი ეპიზოდიც იგივე ვიდეოა, მაგრამ შემდეგ ვიდეოში აუ მშივდება, შემდეგ ვიდეოში შენ მოგზაურობს. მოკლედ ეს სახლი მთლიანად ჩემია, კარგად გავარემონტებ მერე. 2500 ალმასი დამიჯდა და ამაში რას გავაკეთებ რემონტის? ეს კარი ვინ გააღო? ეს აი ესე იყო დაკეტილი, ესე ვინ ჩავიდე. რა ხმები ისმის, ვინც აქედან მოდის ეს რა? ვახ, ეს ვინაა ბიჭო? ვინ იყო მეგობრებო, ვიღაცა მხია და ეფექტი და მედო ვიზერ ისე ეფექტი. მე მახსოვს ვინც მადებდა თუ იცით საშიშების მეორე ეპიზოდი, გაიგებთ ვინც მადებდა ვიზერის ეფექტს. ხა მე ვინც ვფიქრობ მაგი თუა? ჩემი საქმე ცუდადაა მეგობრებო. და ჩემი ნივთები. ეს რა არის? გრენი! გრენი! მეგობრებო, გრენი მოგვიდა! ის ცხოვრობდა, მაგიტო გაყიდა, მეთქი რატო გაყიდა თქო ეს სახლი და ამ ძვირა. მოკლედ მეგობრებო, უნდა გავაგდო გრენი. იმედია წითელ თვალება არ ექნებათ და ჩემი საქმე ცოტა და დალაიქეთ მეგობრებო, დალაიქეთ. არა, ჯერ ისინი მჭირდება რა მეგობრებო. ცუდი ხდება. ეს კაი, მოკლედ მეგობრებო, დაზგას გავაკეთებ ცნობილ crafting tables. როგორც ცნობილი. ბუმ ჩაკალაკა. ო, გრენის ბიტა. ამით მოვკლავ მაგ ნუბს. კიდოს ეს. გრენი. შენ ნუბო ვიზერის ეფექტს მადებ, ხო? ეფექტებს კი კარგად მადებ. მოდი შენ ნუბო, მოდი შენ ნუბო, შენ ნუბო, შენ ნუბო, გრენი ნუბი. ვერ მირტყამ? გრენი, გრენი. აი რა ნუბია მეგობრებო. ეხლა ნახე პროსტა რა უქნა. გამოგრენი, ვერც გამოდის, ვერც ეტევ, არა ნუბია შენ ნუბო. მოდი აბა. მოდი აბა, ჩემ სახლში როგორ შემოიპარე. მოდი აბა. მოდი აბა. მოდი შენ ნუბო. მოდი შენ ნუბო. რა ნუბია მეგობრებო. ახლოდანაც ვერ მირტყამს ეგეთი ნუბია. არა მე ის კაცის კოსტუმი. ეხლა ავიღებ მეგობრებო და დაგიბრუნდებით. ჰოპა! გავხტი თუ არა სპაიდერმენის ამერი არ კინის კაცი შის და აქ ძალები მაგ ძალა მაქვს. ჯერ კი კაცები მაქვს, მაგრამ ესენი ნუბობებია და მოკლედ მეგობრებო ნახეთ სპაიდერ ქომბეთი მაქვს და ბევრი ძალა მაქვს. ახლა ამ ნუბს ეს გამოვიხსნა? არა, არა, გავიკეთებ ჯობია, გაიკეთე შენ. აი. გავაღოთ, მაცა ჯერ ძალები უნდა. ესე გავაღოთ. და ახლა გული რო დავინახოთ გრენის რამდენი. ეს რა არის? რა ნუბობაა დასუსტდა. ოპა. შენ ნუბო. ოპ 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 ოპ. და ეს სიურპრიზად. აა ეგრე არა? ბუმ. აბა რა მეგობრებო, გრენი მოვკალი წითელთვალება გრენი არ იყო რა ნუბია. ხო და თუ მოგეწონათ ვიდეო დალაიქეთ, გამოიწერეთ გააქტიურეთ და აბა კარგა.